ჯე ყავა დავლიე და გული მაქვს გაჩქარებული. ჯახტუნაობს. რა ყავა დალიეო მარიკო, გიკრძალავ ხო იცი, არ გამაგიჟო ეხლა. ორი ყავა იყო აქ, სულ დაულევია. ორმაგი მოუნდა ბიჭს. ხო და ორმაგად აღარ მინდა რა. ძალიან აჩქარებული მაქვს და სწრაფად ვსუნთქავ. გამომართვ დალიე ეს კაპლი. ყოველ დღე თეატრები შეიძლება რომ მქონდეს სახლში? ყავა რო არ არის რა დავლიო ეხლა? მე არა ვარ მაღაზიაში ჩამსვლელი. არ ხარ და ნუ ხარ ახლა რა გავაკეთო? ვერც მე მივატოვებ, მომაკვდავ ბავშვს. რა? კვდები? არაო მარიკო, არ კვდები, მაგრამ მაღაზიაში თუ წავედი და ამასთან დაგვტოვე, მართლა შეიძლება მერე რაღაცა მოგიბიდეს. ანუ არც ერთი არ ჩავდივართ. კი ბატონო, ამ შემთხვევაში მაღაზია მოდის ჩვენთან. ორი ნაბიჯის აპლიკაციით მაღაზიის ფასებშივე გამოვიძახებ ყველაფერს. გამოიძახე მერე თუ შეგიძლია. დედა, მანდ იმდენი ქულები მაქვს დაგროვებული, დახარჯე ეგეც. ხო, უეჭველი. აიღე ტელეფონი და შენ თვითონ გამოიძახე რაც გინდა. მომეცი ერთი ვნახო. დედა, ეს ამდენი ქულები დავხარჯავ ყველაფერს. ხო, ლუძე შეგიძლია რომ ეგ ქულები გამოიყენო ძალიან მაგარ ფასადაა. არ შეიძლება მაგის ხელიდან გაშვება. ეგ აპლიკაციაა, კი არ შეგეშალოს. აჰა, გამოვიძახე და მოიტანენ. ძალიან კარგი, ლუდიც დაგვილევია ოჯახში.